Moge salmebi zvirpaso megobrebo. Mive salmebi chuen stumrebs. Mive salmebi qvela delegats. Sakartvelos Respublikuri Partia ertserti qvelaze seriozuli organizebuli და მნიშვნელოვანი პოლიტიკური ძალაა ჩვენს ქვეყანაში, რომლისთვისაც ღირებული არის სწორედ ის სიტყვები, რამაც ახლა გაიჟღერა საქართველოს ჰიმნში, თავისუფლება, მომავალი. და მე სწორედ მინდა ამ კუთხით მოგილოცოთ დღევანდელი დღე, კიდევ ერთი დღე, რომელიც იზრუნებს ჩვენი ქვეყნის თავისუფლებისა, ადამიანის თავისუფლებისა და ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის. მოგეხსენებათ, რესპუბლიკური პარტია ლიბერალური პარტია გახლავთ, თავისუფლება მისთვის უპირველესი და უმნიშვნელოვანესი ღირებულება, მისი ყველაზე მაღალი ღირებულება გახლავთ ადამიანი, თქვენ ბრძანდებით სწორედ ის ღირებულება, ყველაზე მთავარი ღირებულება, რაც არის ამ პარტიაში აღიარებული. მაგრამ ამავე დროს იგი არის რესპუბლიკური პარტია, რაც მოგეხსენებათ საჯარო საქმეს, სახელმწიფო საქმეს ნიშნავს, და იგი მოქმედებს იმ პრინციპებით, რომელიც ასე ახლობელია ქართველი ხალხისთვის, რომელიც ჯერ კიდე ნიკოლოზ ბარათაშვილმა იწინასწარმეტყველა, როდესაც თქვა, მაგრამ რადგანაც კაცნი ქვიაშვილნი სოფლისა უნდა კიდევაც მივდიოთ მას ქვეს მშობლისა და არც კაცი ვარ გარო ცოცხალი მტარს ემსგავსოს იყოს სოფელში და სოფლისთვის არა იზრუნოს, ჩვენ ვართ სოფელში, ვართ ქვეყანაში და ჩვენი მთავარი და სერიოზული ამოცანაა ვიზრუნოთ ამ ქვეყნისთვის. ჩვენი ყრილობა მოწოდებული არის იმისთვის, რომ მაგალითი მივცეთ საკუთარ თავსაც და თუ საჭიროა სხვებსაც, თუ რა არის შიდა პარტიული დემოკრატია. მე მგონი ყველამ კარგად ვიცით, როგორი პარტია ვართ ჩვენ. ჩვენ გვყავდა ხუთი თავმჯდომარე, ჩვენ გვეყოლება მეექვსე, მეშვიდე და მეათე თავმჯდომარეც, იმიტომ რომ ხანგრძლივად ვაპირებთ არსებობას, მაგრამ ამავე დროს ჩვენ არასოდეს არ დაგვიკარგავს ერთმანეთთან კავშირი. ეს არის ერთ-ერთი უბედნიერესი პარტია ამ თვალსაზრისით.